ერთხელ გამარჯობა. მახლობელს ალბათ აინტერესებს ჩვენთან ერთად მესამე წამყვანი ჩვენი ქალბატონი, რატომ არ არის? ხო, მე მგონი იმიტომ არ არის, ძალიან კარგ საქმეზეა წასული. წასულია, ხო? კიბატონ. და თარას მოიკითხავთ აქედა რა თქმა უნდა დაგვიმბრუნდება. მალე, ასე თუ ისე. დღეების ამბავი. სადღაც ერთი კვირი წავიდა. ერთი კვირი წავიდა, რა თქმა უნდა. ხო, და მოდი ახლა და ხან ჩვენ ვართ და ჩვენ ხელშია მთელი კაცები რა ხან სამზარეულოში. სრულად სამზარეულო ვართ ჩვენ ხელში, ტრადიციულად ვუთხრათ მაყურებელს, რომ დღეს არის პარასკევი და როგორც წესი და კანონი და ტრადიცია არის ჩვენთან ყოველ პარასკევს, წარმოგიდგენთ ჩვენი ჟურნალისტის თიკო ხახუთაშვილის რუბრიკას ისწავლე კერძი პროფესიონალისგან. დღევანდელი რუბრიკის სტუმარია თელავის თეატრის მსახიობი მარიამ მაისურაძე. მარიამი თელავში დაიბადა და გაიზარდა. სულ ახლახან კი ის გამოჩნდა რუსთაველის ყველაზე რეიტინგულ სერიალში მიხო და მაროში, სადაც მიხოს და მაროს შვილს ასრულებს როლს. მოდი ვნახოთ ახლა რა საქმიანობს მარიამი და რომელი კერძი სწავლა უნდა ჩვენს გადაცემაში, რომელშიც რა თქმა უნდა ვინ თორა ვახო დაეხმარება და მოდი ვნახოთ რეპორტაჟი და ამის შემდეგ უკვე ჩვენი გმირით შემოგვიერთდება სტუდიაში. თეატრი არის ცოცხალი პროცესი და როგორც მაყურებელი გიყურებს შენ, გრძნობს შენ ემოციებს, ისე გრძნობს შენ მაყურებელს და მის ემოციებს. და აი ახლა შევალთ კულისებში, სადაც არის ყველაზე დიდი მღელვარება სპექტაკლის დროს. სცენაზე სანამ გამოხვალ არის რამდენიმე წამი მღელვარების, მაგრამ შემდეგ უკვე რო შემოდიხარ, რა რაღაც ხდება, არ ვიცი ამ ქიმიას რა ქვია. ბექა თუ შეიძლება აგვინთეთ სცენა, მადლობა. ყველა ჩემი პერსონაჟი მიყვარს, რომელიც არის ჩემი, იმიტომ რომ მე ვარ და ჩემია. ეს არის ადგილი, სადაც პირველად ვითამაშე როლი, ვიყავი კომბლეს ცხვარი და არასოდეს არ დამავიწყდება ის შეგრძნება, რა ქონდა იმე, რა ემოცია მოჰქონდა სცენაზე გამოსვლას და მე მგონი ამიტომ მიყვარს თეატრი. მაშ, ცოტა არ ხალხებული მეჩვენები. ალბათ გადაიხანე. ან არც კი ვიცი რა ვიფიქრო. ჩემი ქმარია, სამი დღეა ჯვარი დავიწერეთ. შეუძლებელია. შენ ხარ ჩემი ცხოვრების მამაკაცი ეტინი. თვლი რომ ჩემი ადგილი არის თეატრში, ჩემი ადგილი არის სცენაზე. სულ თვალწინ მელანდებოდა თუ რა შაულ ვაშილსავით ხაშხაშა ლოყები. ეს დარბაზი იყო პირველი აუდიტორია, თელაველი მაყურებელი, რომელმაც მე მიმიღო როგორც მსახიობი. მაშინ ალბათ ვერც ვიაზრებდი მაყურებლის მნიშვნელობას, მაგრამ ეხლა უკვე ნელ-ნელა როცა გავიზარდე, ხვდები მაყურებლის მნიშვნელობას. თუ მაყურებელმა მიგიღო, შენ ხარ შემდგარი. მაღლა უღელტეხილზე მენახირე შეხვედრიათ. ესე და ესეა საქმე. მოდი ეს სახედარი შენ ნახირსა აყოლე. იყოს იბალახოს სადამდისაც გაძლებსო. იმასაც, იმ მენახირესაც რო უნახავს რა ოხრები იყვნენ. ჩემი თავი გენაცვალოთ. როცა შენ რაღაცას განიცდი, რაღაცას აკეთებ მაყურებლისთვის და იქიდანაც მოდის საპასუხო ენერგია, ეს არის ყველაზე მაგარი შეგრძნება. მე მგონი მსახიობები ამიტომ არიან მსახიობები, ესე მგონია. ჩემ პირველი გამოჩენა ეკრანზე რაღაც პატარა გამოცდილებები მქონდა, მაგრამ სერიალში და ამხელა როლი ეს იყო რუსთავი ორის სერიალი მიხო და მარო. პირველი დღე რომ ჩამოვედი აქ მოკლედ გადაღებაზე, ძალიან დავიბენი. ან თეატრი არის სულ სხვა რაღაც და გადაღება არის კიდე სხვა. ვუყურებ ხა სამი კამერა მაგდა და ვიღებ და ვერაფერს ვერ ვაკეთებ, ანუ ძალიან ცუდად ვაკეთებდი და მე მითხრეს რომ ეხლა მობილიზდი, უნდა გააკეთო, უნდა გადაიღო და ჩემ თავს ვუთხარი რომ მეთქი ხა მიდი. ვერ წარმოვიდგენდი სიზმარში წკი რომ ამხელა როლს ვითამაშებდი ესეთ სერიალში, მართლა არ წარმოვიდგინა. როგორი არის ხოლმე ნონასთან ერთად მუშაობა? ნონასთან ერთად იმდენი როლი მაქვს ნათამაშების სცენაზე, იმდენჯერ ყოფილვართ დედაშვილი, მეზობლები, დები, ძმები, ყველაფერი, რომ მე მგონი უფრო გამიადვილა ქალბატონმა ნონამ აქ მუშაობა. მაღაზიაში შევდივარ, მიყურებენ ხალხიც, ანუ
ნაცნობები ყველა მეუბნება რომ ძალიან კარგი აქვს ვიხარია. თავიდან ისე ვიყავი რომ მიყურებდნენ ხოლმე რომ მეთქი რა ხდება და ეხა ცოტა ნელ-ნელა მივეჩვიე უკვე. მახარებს ეს ფაქტი და მინდა რომ არ გავუცრო მაყურებელ სიმედები. ფელავში ვარ დაბადებული და გაზრდილი, ძალიან მიყვარს ეს ქალაქი. ამ ქალაქის სპეციფიკა, გარემო, ხალხი, კახური სამზარეულო მიყვარს, საერთოდ ჭამა მიყვარს. მაგრამ აი იტალიურ სამზარეულოზე ვგიჟდები ჩვეულებრივად. სერიალშიც ხო იტალიიდან ჩამოვდივარ და წელიწადში ერთხელ აუცილებლად მივდივარ იტალიაში რომ ჭამო. და ისე გამიხარდა შუა დღეში გადაცემაში რომ მოვდივარ რომ მინდა ძალიან მინდა რომ ვისწავლო პასტა როგორ გავაკეთო.